მოგიდგენთ ჩოგანის მკერდის მოცულობის შრატს, რომელიც ნამდვილად მკერდის ფორმის აღმდგენი საშუალებაა, რომელიც ხელს უწყობს დეკოლტის გადიდებას, გამოძერწვას და ფორმის შეცვლას. ექსკლუზიური მოცულობის მიმცემი კომპლექსისა და სპეციფიკური აქტიური ინგრედიენტების კოქტეილის კომბინაციის წყალობით ის ძალიან ეფექტურია და სამმაგი მოქმედების გარანტიას იძლევა. ატენიანებს, ამკურვებს და აახლებს ფორმას. მისი გამამკვრილებელი რემოდელირების მოქმედება ეფუძნება პეპტიდების კოქტეილს, რომელიც ასტიმულირებს ფიბრობლასტებს კოლაგენისა და ელასტინის გამომუშავებაში. მოკლედ დეკოლტე მყისიერად უფრო ტონუსში მოყვანილი და გლუვი ხდება, თანდათანობით 30 დღის შემდეგ კი ის უფრო მკორივი, კომპაქტური და თითქოს გადაკეთებული ფორმა აქვს მკერდს. მოკლედ ძალიან კარგია ეს პრეპარატი, მეგობრებო, ახალგაზრდებისთვის, მით უმეტეს ვისაც აქვს პატარა მკერდი, ის ადიდებს მკერდსაც და ასევე მეგობრებო ძუძუს წოვის შემდგომ რომ ფორმაში ჩადგეს ძალიან კარგად მკერდი, იმისთვისაც ძალიან კარგია. ვისაც აქვს ცოტა მოშვებული მკერდი, იმათთვისაც ძალიან კარგია. ასე ჩემო მეგობრებო, ეხლა მე გავხსნი ამას და გაჩვენებთ შიგნით როგორია. მინდა ეხლა თქვენთვაც წინ გავხსნა, ეს მოვაჭერი, ნახეთ. ესეც ჩვენი მკერდის შრატი, რომელიც არის ძალიან ძალიან კარგი, ნახეთ. საკმაოდ დიდ ფორმულაშია, დიდ ფლაკონშია, მეგობრებო. ეხლა ვნახოთ ერთი წუთით. მინდა რომ გასახსნელია, ახალია და მინდა ეს შრატი თქვენ დაგანახოთ როგორია. გავხსნათ. და შრატი არის აი თხევადი. აი ეს რა არის, იცით მეგობრებო, მე მგონი აქ ზევითაც ეხსნება, თუ არა. ნუ რა კაი სუნი აქვს. და ძალიან პრიალაა, იცით, აი აბრეშუმივით არის თითქოს. აბრეშუმივით ხდება. მოკლედ ესე ჩემო მეგობრებო, აი და ვეგანური, აი მისი სერტიფიკატები აქვს მინიშნებული. მე მინდა რომ იცოდეთ, რომ სერტიფიკატები ნამდვილად ვეგანურია და ბიოლოგიურად სუფთა. აგერ მასაც აქვს სერტიფიკატები. და აი ეს არის. როგორც ვიცით, 30 დღის შემდგომ უკვე დაიწყება გაუმჯობესება. როგორც ვისმევთ მეგობრებო, სახეზე ვიბანთ, ვთქვათ და ვისმევთ საცხს, შრატს, ასე უნდა შეიზილოთ ისიც წრიულად ქვევიდან ზევით. მე წავიკითხე, თავის ნოტიფიკაციონში წერია და იმიტომ გეუბნებით ამას. ვისაც გინდათ ლამაზი მკერდი, შეიძინეთ.